გამარჯობა, მე ვარ ლიზი ქათამაძე და ეს არის განაცემა კონსპექტები. დღეს სტუმრად გვყავს ნანა თიხამინჯია და ვისაუბრებთ ტექნოლოგიურ განათლებაზე და მის მომავალზე. გამარჯობა ნანა. მოგესალმებით. როგორ ხართ? კარგად თქვენ. მადლობა, კარგად. როგორც ვიცი, მუშაობდით და სწავლობდით ასევე ამერიკაში. იქ როგორი სიტუაციაა და როგორ იყენებენ ზოგადად ხელოვნურ ინტელექტს რა დოზით? რა როლი აქვს ამერიკაში? ამერიკის სკოლები ტექნოლოგიური განვითარებას მიყვებოდნენ ფეხდაფეხ, ანუ როცა შემოდიოდა თქვათ ახალი ტიპის კომპიუტერები ან ახალი ტიპის მეთოდოლოგიები, არის სპეციალური კომპანიები, რომლებიც შეიმუშავებენ სასწავლო რესურსებს სკოლებისთვის და სკოლები ამას მარტივ ყიდულობენ სასკოლო რაიონები და ამას მარტივად ნერგავენ. და უნივერსიტეტები საერთოდ ანუ ამერიკული უნივერსიტეტები და კვლევითი ცენტრები პირდაპირ ტექნოლოგიური განვითარების ასე ვთქვათ კიდეზე არიან, წამყვანები არიან ამ მიმართულებით. მთელი ეს მე-20 საუკუნის ტექნოლოგიური განვითარება, რამაც დღეს მათ შორის ხელოვნური ინტელექტი მოგვიტანა და რობოტები მოგვიტანა, ეს ყველაფერი ამ ყველაფრის საფუძველი დიდწილად არის ამერიკულ კვლევით ცენტრებში შექმნილი. აჰა. და თქვენი აზრით ტექნოლოგიურ სფეროში ყველაზე მეტად რომელი თემებია ამჟამად ახლა ინოვაციური? რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტი არის წამყვანი იმ თვალსაზრისით, რომ ჯერ ერთი ყველაფერში ინერგება. ფაქტობრივად, ყოველ კვირა ჩნდება ახალი პროდუქტები, ან ახალი ინსტრუმენტები, ან ახალი მიდგომები, რომელიც შეიძლება ნებისმიერ სფეროში გამოიყენო ბიზნესიდან მედიცინამდე. ეს არის ერთი მიმართულება, მეორეს მხრივ AI-ს თვითონ რაც გვაქვს ხელოვნური ინტელექტი, ჯერჯერობით მაინც ვერ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელიც კაცობრიობას გვაქვს. ანუ ამ შემთხვევაში ძირითადად ის ეფუძნება აი ამ გენერაციულ ხელოვნურ ინტელექტს და დიდი ენის მოდელებს და ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ საკმარისად კომპლექსური ამოცანები გადავჭრათ. და აი ამაზე მუშაობს ბევრი მეცნიერი, ბევრი კომპანია მუშაობს იმაზე, რომ რაც შეიძლება სწრაფად განვითარდეს უფრო კონკრეტულ სფეროებისთვის გამოსადეგი ხელოვნური ინტელექტი. მეორე მიმართულება არის რობოტიკსი. რობოტები ვითარდება ძალიან სწრაფად. გვპირდებიან, რომ 10 წელიწადში საკმაოდ ხელმისაწვდომი იქნება დამხმარე რობოტები, ცოტა ეჭვმეპარება, იქ ბევრი სხვადასხვა კომპონენტია, მაგრამ უკვე სპეციალიზირებულ რობოტებს ვხედავთ ბევრი მიმართულებით, თუნდაც მაგალითად საჭმლის მიწოდება, ან თუნდაც აუცილებელი არ არის რომ რობოტი ადამიანს გავდეს, ხო? ან მაგალითად რობოტები, რომელიც სოფლის მეურნეობაში გამოიყენება, თქვათ მკრეფავად, ან სარეველების ამოსაძირკვად რობოტები, რომელიც გამოიყენება ქირურგიაში, ხო? მტვერსასრუტები, რომელიც უკვე ყველას სახლში გვაქვს და რობოტად აღრცავ ვთქვამთ, ხო? აი ეს მიმართულება არის ძალიან სწრაფად, რაც ვითარდება ძალიან მნიშვნელოვანია და ის მთელი ის ტექნოლოგიები, ქსელური ტექნოლოგიები, სიგნალის გადაცემა და ჩიპები, რომელიც ამ ყველაფერს ჭირდება. აი ეს არის მესამე ძალიან დიდი მიმართულება და ასევე არის კვანტური გამოთვლები. კვანტური გამოთვლების მიმართულება, რომელიც ჯერ არის ესეთი ბუნდოვანი, ან რაღაცეებში უკვე გამოდგება, რაღაცეებში ეს ალგორითმები, რაც მიღებულია კვანტურ ფიზიკაზე მუშაობით. მაგრამ იმავე დროს აი ზუსტად ახლა იდგამს ფეხს ისეთი კვანტური კომპიუტერების შექმნა, რომელიც კონკრეტულ სფეროში შეიძლება უკვე მომხმარებელმა გამოიყენოს და ეს არის კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მიმართულება, იმიტომ რომ აი ამ კვანტური კომპიუტერების განვითარებამ შეიძლება მთლიანად შეცვალოს როგორც კიბერუსაფრთხოება, ისე ხელოვნური ინტელექტის სფერო. იცით რა მაინტერესებს? არსებობს ტექნოლოგიაში ისეთი თემა, მაგალითად, აი ამ ბოლო 30 წლის განმავლობაში, მაგალითად, რომელიც დაახლოებით ისე სწრაფად განვითარებადი იყო, როგორც ხელოვნური ინტელექტი. ძალიან საინტერესო კითხვა. ალბათ ესეთი ბუმი, ასე ვთქვათ, ბუმი თავის დროზე გამოიწვია ინტერნეტის განვითარებამ, ამ dot-com-ის რაც იყო, ბუმი რაც იყო. და შემდეგ სოციალური ქსელები ალბათ შეგვიძლია ჩავთვალოთ ისეთ ტექნოლოგიურად, რამაც ასევე ძალიან დიდი ძვრა გამოიწვია მსოფლიოში. რობოტიკს ჯერ არ გამოუწვევია ასეთი ძვრა და აი ხელოვნურმა ინტელექტმა რაც გააკეთა, ეს უკვე ფაქტობრივად ყველა სფეროს ძალიან სწრაფად ცვლის. კი, ნამდვილად. როცა AI სპეციალისტი ხარ, სად შეგიძლია რომ იმუშაო რა სფეროში, უფრო კონკრეტულად და რა სტარტაპები არსებობს იმისთვის, რომ როგორც სპეციალისტი ჩავერთო და წარმატებას მივაღწიო ამ სფეროში? აქ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ კლასიფიკაცია, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი ახლა არის უკვე უზარმაზარი სფერო. ანუ შეიძლება მაგალითად საერთოდ არ იცოდეთ, ვერ ერკვეოდეთ ალგორითმებში და ვერ ერკვეოდეთ მანქანური დასწავლის მეთოდოლოგიაში, მაგრამ იცოდეთ AI პლატფორმების გამოყენება.
კონკრეტული მიმართულებით, მაგალითად ბიზნესში, ან კომერციაში, ან მედიცინაში და ამ მიმართულებით მუშაობდეთ. მეორე ძალიან დიდი მიმართულება არის თვითონ ამ ხელოვნური ინტელექტის განვითარება და ალგორითმები, რომელსაც ძირითადად მეცნიერები და ინჟინრები მუშაობენ. და ამიტომ ეს რომ გავმიჯნოთ ეს ხელოვნური ინტელექტის სპეციალისტი როგორც ასეთი უკვე ფაქტობრივად არ არსებობს ესეთი განმარტება, იმიტომ რომ იმდენად ძალიან დიდი სფეროა უკვე შეგნით ჭირდება დაზუსტება, რომ რა კუთხით, თქვათ, ხელოვნური ინტელექტის ექსპერტი რა კუთხით არის, რა თვალსაზრისით არის ექსპერტი. და თუ თქვენ იცით ძალიან რთულია, ვთქვათ, მანქანური დასწავლის, ანუ მეცნიერი რომ გახდე, ან ინჟინერი, რომელიც მუშაობს მანქანური დასწავლის მიმართულებით და ახალ ალგორითმებს ავითარებს. მაგრამ აი ამის შემდეგ მოდის მონაცემთა ანალიტიკოსები, რომელიც ნებისმიერი სფეროსთვის, აი მონაცემთა ინჟინერის მიმართულებით მუშაობენ და იყენებენ ან პროგრამირებას, ან სხვადასხვა პლატფორმებს იმისთვის, რომ ამ მონაცემებისგან თქვათ შაბლონები აღმოაჩინონ და ეს ნებისმიერ სფეროს ეხება ამინდიდან დაწყებული ახალი წამლების შექმნით, ძალიან სწრაფად გამოიყენება ხელოვნური ინტელექტი ახალი წამლების ან ვაქცინების შექმნის პროცესში. მაგრამ გარდა ამისა, მთელი რიგი პლატფორმები გახდა ხელმისაწვდომი ნებისმიერისთვის, ანუ თქვენ რომ ხართ მაგალითად პატარა მაღაზია რომ გქონდეთ სადღაც სოფელში და იცით ინგლისური და შეგეძლიათ თვითგანათლების უნარები გაქვთ, შეგეძლიათ რომ მარტივად გამოიყენოთ, თქვათ საიტი შექმნათ თქვენი ამ მაღაზიისთვის, ბიზნესის მართვის ინსტრუმენტები გამოიყენოთ, ანგარიშგებისთვის გამოიყენოთ და რაღაცნაირად მარტივი თქვენ თვითონ შეიქმნათ ესეთი მარტივი პორტალი, რომელიც სრულყოფილად დამეხმარება ამ პროცესში ხელოვნური ინტელექტი. კი, საკმაოდ კი, ძალიან ბევრი პლატფორმა უკვე შექმნილი, მაგრამ აქ პრობლემა ისევ და ისევ იმაშია, რომ რამდენად აქვს ადამიანს ამის გამოყენების უნარი. ანუ ჩვენ აი აქ გვაქვს ძალიან დიდი ღვიჭო, იგივე ამერიკელს, იმიტომ რომ ინგლისური იცით, აი თქვათ ჩემი ხნის ამერიკელი, რომელიც ტექნოლოგიებთან არასდროს არ ქონია აქტიური შეხება და თქვათ იცის ინგლისური და აქვს ცოტა ლოგიკური აზროვნება, მას მარტივად შეუძლია ამ ტიპის პლატფორმების გამოყენება და აი ჩვენნაირი ქვეყნებისთვის უფრო რთულია, იმიტომ რომ ამ ხნის ადამიანებს ეს უნარი არ აქვთ გამომუშავებული. და ზოგადად აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს, აი მე ვეტყოდი ყველა მშობელს და მასწავლებელს და მოსწავლეს, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი, რაც დღეს უნდა გამოიმუშაო, ეს არის თვითგანათლების უნარი. რომ უამრავ ჯერჯი სულ იცვლება და არ ყოფნის უნივერსიტეტში მიღებული ცოდნა ძველდება რამდენიმე წელიწადში და ძალიან ბევრი თვითგანათლების პლატფორმა არის, რომელზეც შეუძლია ადამიანს რომ თვითონ ისწავლოს და საერთოდ ხელოვნური ინტელექტი შეიძლება გამოიყენოს. მაგალითად ChatGPT-ს უთხრას, რომ მე მინდა არ ვიცი, მაგალითად Python-ის შესწავლა და მოდი ახლა დამილაგებ გაკვეთილები და ყოველდღე მკითხე, მომეცი კოდი დასაწერა, ჩემი მოწმე ეს კოდი და ყოველდღე მკითხე. პირდაპირ შეგიძლიათ რომ გეგმა დააწერინოთ ChatGPT-ს, რომელთაც ის თქვენი პირადი ტიუტორი გახდება. მაგრამ ამას უბრალოდ ჭირდება საჭირო უნარები და სკოლა ზუსტად ამას უნდა აკეთებდეს, რომ ამ უნარებს უვითარებდეს მოსწავლეებს. ძალიან საინტერესოა მართლა. სწრაფად განვითარებაზე უფრო მეტია, მე მგონი ეხლა ხელოვნური ინტელექტი. კარგი, სკოლის მოსწავლეებზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინტერესი აქვთ ბავშვებს კომპიუტერების ბოლო 20 წლის განმავლობაში ახალ თაობას და მაინტერესებს თუ ეხლა მე ვარ უფროს კლასელი და მინდა რომ ტექნოლოგიურ სფეროში შევიდე. და უნდა ჩავაბარო უნივერსიტეტში. რა შემიძლია რომ ვისწავლო კომპიუტერული მეცნიერებები, უნდა ჩავაბარო აუცილებლად, მათემატიკა უნდა ვისწავლო, თუ აი რა სასწავლო გეგმა უნდა მქონდეს, რომ ამ სფეროში შევიდგა ფეხი. გააჩნია რა თქმა უნდა ქვეყანა რომელ ქვეყნის უნივერსიტეტში, საქართველოში თუ საუბრობთ საქართველოში მისაღები გამოცდები ყველა ტექნოლოგიურ და საინჟინრო პროგრამებზე არის ქართული, ინგლისური და მათემატიკა, ან ზოგს აქვს ფიზიკა, როგორც არჩევითი. მაგრამ ეს არ არის მარტო საკმარისი, ანუ არ არის საკმარისი უნივერსიტეტში მოხვედრა. რეალურად ამ ცოდნის განვითარება უნდა დავიწყოთ მანამდე და მე ვურჩევდი, რომ ძალიან კარგად ისწავლონ მათემატიკა, ფიზიკა, ბიოლოგია და ქიმიაც. იმიტომ რომ აი მანამდე ბევრ აქცენტს ვაკეთებდით ჩვენ პროგრამირებაზე და მაგალითად როგორც ყველაზე მარტივი იყო ვებ პროგრამირება, მაგრამ ნელ-ნელა ვხედავთ რომ ხელოვნურმა ინტელექტმა ბევრი ფუნქციის შესრულება დაიწყო და გაცილებით ნაკლები გახდა იგივე მაგალითად software ინჟინრების რაოდენობა, დამწყები software ინჟინრების რაოდენობა უკვე მცირდება.
მაგრამ იმავე დროს ეს ტექნოლოგიები იმდენად სწრაფად ვითარდება და სხვა სფეროებს ეჯაჭვება, მაგალითად სამედიცინო ტექნოლოგიები, ბიოტექნოლოგიები, ზუსტად ახლა არის დუღილის პროცესში არის, მუდმივად ახალ პროდუქტებზე ხდება მუშაობა და როცა ადამიანმა ფიზიკა და მათემატიკა და ბიოლოგია კარგად იცის, მას მარტივად შეუძლია ამ სფეროში შევიდეს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი იმისთვის, რომ შემდეგ ნებისმიერი ტექნოლოგიური პროგრამა ისწავლო. და აუცილებელია უნივერსიტეტში უმაღლესი განათლების მიღება, რომ ტექნოლოგიურ სფეროში შეხვიდე და კარგად ისწავლო კომპიუტერული მეცნიერებები. არ არის აუცილებელი. ბევრი მაგალითი გვაქვს იმისი, თუ როგორ თქო სკოლის გარდა არსად არ უსწავლია, თვითონ მიიღეს განათლება, ან მაგალითად სამართლის პროგრამა დაამთავრა ადამიანმა და თვითონ გადავიდა ტექნოლოგიების სფეროში, იმიტომ რომ ბევრი კურსები გვაქვს, ძალიან ხელმისაწვდომი, იაფფასიანი, სადაც ადამიანს შეუძლია რომ თვითონ მიიღოს განათლება, ან მაგალითად იაროს სადღაც თქო გადაიხადოს და მენტორებისთვის თუნდაც ძვირიან კურსებზე იაროს და ესე მიიღოს განათლება. მაგრამ მეორეს მხრივ მე ვემხრობი საუნივერსიტეტო განათლებას, იმიტომ რომ მე ვხედავ რა მდგომარეობაა სამუშაო ბაზარზე და რამდენად უფრო მეტი შეუძლია იმ ადამიანს, რომელმაც ერთიანი საფუძვლიანი განათლება მიიღო, იგივე რასაც ის პროგრამას თავაზობდა, იმიტომ რომ მაგალითად კომპიუტერული მეცნიერების პროგრამაზე რომ მიდიხართ, თქვენ შეიძლება პირდაპირ არ ისწავლოთ პროდუქტის შექმნა, მაგრამ ბევრი ისეთ საგანს სწავლობთ, რომელიც მომავალში, როგორც ახალი პროდუქტები იქმნება, ამის შესწავლაში გეხმარებათ. და როდესაც თვითნასწავლი ადამიანი მას როგორც წესი უფრო ვიწრო ნიშა აქვს ხოლმე აღებული და მე უჭირს გადართვა. აი ახლა გვაქვს ზუსტად ის მდგომარეობა, როცა სამუშაო ბაზარზე, იმიტომ რომ ხელოვნური ინტელექტი შემოვიდა, დამწყები პროგრამისტებისთვის ძალიან შემცირდა რაოდენობა ვაკანსიების რაოდენობა მაგალითად ამერიკაში. იმიტომ რომ უნივერსიტეტებმა გაზარდეს მიღება, გაცილებით ბევრ კომპიუტერულ მეცნიერს უშვებენ და ამ დროს კომპანიებს აღარ ჭირდებათ ამდენი დამწყები, იმიტომ რომ ამ დამწყების ფუნქციის დიდი ნაწილი ხელოვნურმა ინტელექტმა გადაიბარა. მაგრამ ყველას ჭირდება საშუალო რგოლის, საშუალო გამოცდილების. ანუ ეს ნიშნავს, რომ უკვე კომპანიების მოთხოვნა მანამდე ძალიან მარტივი იყო ამ სფეროში შესვლა ორწლიანი განათლებითაც შედიოდა ადამიანი და ეს როგორც ჩანს ეს ჰაიპი ხა შენელდა და უფრო ბუნებრივი ხდება, უფრო დაემსგავსა სხვა სფეროებს, სადაც ახლა მაგალითად ექიმს ჭირდება 8 წლიანი განათლება, ხო, იმისთვის რომ კარგი ექიმი გახდეს და დაახლოებით აი ამ სფეროს უახლოვდებით, იმიტომ რომ უკვე ახალი ჩიპების განვითარება იქნება, თუ კვანტური გამოთვლები იქნება, თუ თუნდაც ხელოვნური ინტელექტის ახალი ალგორითმების შექმნა, ეს ძალიან კომპლექსურ ცოდნას მოითხოვს. მეორეს მხრივ ახლა შეიძლება მაგალითად არის უკვე ესეთი vibe coding-ი, რასაც ქვია, ანუ როცა ელაპარაკები შენ, ვთქვათ, ChatGPT-ს ან Claude-ს და ის პირდაპირ უბრალოდ ეუბნები რა ტიპის საიტი გინდა და ის გიქმნის ამ საიტს. მაგრამ ეს თავის მხრივ სირთულეებს ქმნის, იმიტომ რომ შენ თუ არ გესმის ის რას აკეთებს, მას აქვს ჰალუცინაციები, მას აქვს შეცდომები, კოდი არ არის სუფთა, კოდი არ მუშაობს ეფექტურად და როცა არ გესმის რას აკეთებს, შენ შეიძლება დაუკვეთო. მაგრამ ეს დაახლოებით იმას გავს, როცა ექიმის ნაცვლად ChatGPT-ს იკითხები, როგორ იმკურნალო, ხო? შეიძლება ამაში შეცდომები იყოს. ხო, გარდა ამისა, საუნივერსიტეტო სივრცე ჩემი აზრითაც პიროვნული განვითარებისთვის და კონექშენებისთვის, ნამდვილად. რაც ძირითადად ტექნოლოგიურ სფეროში კვლევების მიხედვითაც ოდნავ უფრო მეტი ინტროვერტი ადამიანია ხოლმე, რადგან ძალიან დიდი დროის გატარება უწევთ კომპიუტერთან და არა სოციალურ სივრცეში. და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, მე მგონი, ეგ ზოგადად ადამიანის პიროვნული განვითარებისთვის ხო, რომ აი ეს კონექშენები კი, ზოგადად ჯერში კარგია ძალიან ეს კავშირები და აი ზუსტად აი ამ დროის დათმობა იმისთვის, რომ მაგალითად რაღაც გუნდი შეიკრას, ხო? აი ბევრი ძალიან საინტერესო სტარტაპი ზუსტად უნივერსიტეტებში, ამერიკულ უნივერსიტეტებში ზუსტად ესე შეიქმნა, როცა კურსელები ქმნიდნენ რაღაცას ერთად. და მეორეც კიდევ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ როცა ჩვენ ამ ტექნოლოგიებს ვავითარებთ, ეს ტექნოლოგიები გვინდა ადამიანისთვის. ეს ხო არ გვინდა რაღაც აბსტრაქტ მიზანი ხო არ არის რობოტი არსებობდეს, მიზანი არის რომ არსებობდეს რობოტი, რომელიც ადამიანს გადაარჩენს, ან ადამიანს შეუმსუბუქებს საქმეს. და აი, როდესაც მარტო რაღაც ვიწრო განათლება აქვს ადამიანს, ის ვერ ხვდება აი ამ მთელი საზოგადოებას როგორ მოახმაროს ეს თავისი ცოდნა, ასევე როგორი ისინი შეიძლება ხარვეზები ქონდეს, ეთიკური ხარვეზები ქონდეს ხელოვნური ინტელექტს, როგორი ბაიას, ანუ წინასწარ განწყობები ჰქონდეს და თქვათ თუ იყენები იმისთვის რომ შეაფასო, თქვათ დაზღვევა ან სამსახურში მიიღო ადამიანი, იქ როგორ შეიძლება რომ რაღაც უსამართლო რაღაცები გაგეპაროს. და აი ეს ზოგადი განათლება ადამიანისთვის ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, ნამდვილად. საქართველოში გვაქვს გავრცელებული სტერეოტიპი,
რომ ტექნოლოგიებში ქალები არ არიან წარმატებული და ვერ იქნებიან, იმიტომ რომ ესე ეძახიან მათემატიკური ტვინი სჭირდება ტექნოლოგიებს. თქვენი კარიერის განმავლობაში შეგხვედრიათ თუ არა რამე დაბრკოლება ამ სტერეოტიპის გავლენით? ხო, არა მარტო საქართველოშია ეს სტერეოტიპები, პრინციპში მთელ მსოფლიოში არის და ამას რაღაც თავისი მიზეზები აქვს. სინამდვილეში ესეთი მათემატიკური ტვინი არ არსებობს. ადამიანი, რომელიც სკოლის დონეზე ვერ ისწავლა მათემატიკა, ეს ნიშნავს, რომ მათ სუდად ასწავლეს. ყველას აი სკოლის პროგრამა რაც არის, ეს ნებისმიერს შეუძლია რომ ისწავლოს, თუ მას სწორად ასწავლიან და სინამდვილეში ყველას გვჭირდება დღეს ცხოვრებაში ჩვენ მონაცემები. ჩვენ გადავედით ეპოქაში, როცა უბრალოდ აღწერებით კი არა, მონაცემებით ვაზროვნებთ და მათემატიკის ცოდნა ყველას გვჭირდება. არის ეს სტერეოტიპები მცირდება ნელ-ნელა, საკმაოდ მძიმედ მცირდება, იმიტომ რომ ბევრი კარგი გოგო გვყავს, რომელიც იგივე საქართველოში მაგალითად კონკურსებში იგებს, მუშაობს მონაცემთა ანალიზის ან კომპიუტერული ინჟინერიის მიმართულებით. მე რაც შემეხება, ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ოჯახის მხარდაჭერა, ამიტომ რაღაცები შემხვედრია ეს სტერეოტიპები, რაღაცნაირი დამოუკიდებულებები შემხვედრია, მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა ამ სფეროში შესვლა. რომ შედიხარ მე იმდენად მოთხოვნადი სფეროა და დაფასებული სფეროა, რომ მე უკვე იქ მარტივია ესეთი დამოუკიდებულებების გადალახვა. მაგრამ ყველაზე დიდი დაბრკოლება გოგოებს აქვს ზუსტად შესვლამდე, იმიტომ რომ როცა იზრდება ადამიანი, ამ დროს უყალიბდება მას ეს პროფესიული თქვათ პროფესიის არჩევის სურვილი, ხო, რა გზას გაყვეს და როდესაც ხედავს ამ სტერეოტიპებს, ფიქრობს, რომ ეს შეიძლება მისთვის არ იყოს. აი ჩვენ ბევრ პროგრამას ვაკეთებთ, მათ შორის TBC-სთან ერთად, გოგოებთან სამუშაოდ და ხშირად ვხედავთ ამას, რომ ან მასწავლებლისგან მიიღო ესეთი დამოკიდებულება, ან ოჯახისგან როცა იღებს, ეს ყველაზე მძიმე არის ხოლმე, ამის გადალახვა ყველაზე რთულია. ან რაღაც სანასესაო გარემოსგან მიიღო და ზუსტად ეს უშლით ხოლმე ხელს, რომ ამ პროფესიაში შევიდნენ. და აი აქ არის სამუშაო, ან დაწყებითი კლასებიდან არის სამუშაო იმაზე, რომ ამ პირველ რიგში თვითონ გოგოებს მივცეთ თავდაჯერება, რომ ისინი ნებისმიერ სფეროში იქნებიან წარმატებულები. იცით რა მაინტერესებს, ჩვენ ყველა რესპონდენტს, ტექსტსფეროს რესპონდენტს ვუსვამთ ხოლმე ამ შეკითხვას, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა ყველას აზრი ამ თემაზე. თუ მაგალითად არ ვარ ტექნოლოგიური სფეროს წარმომადგენელი და დიდად არც ვარ დაინტერესებული, რომ ამ სფეროში შევიდე და ვისწავლო. მე რა განათლება მჭირდება ხელოვნურ ინტელექტზე, რომ ცხოვრება გამიმარტივოს და გამოვიყენო. ინგლისური და მარტივი ლოგიკა. აა, და ზოგადად უნარი, რომ ტექნოლოგიური პროდუქტი გამოიყენო, არის მაგალითად smartphone-ის გამოყენების უნარი, თუ აკადემიას დაგუგლის უნარი, მას უკვე შეუძლია მოძებნოს თავისი ChatGPT-სთან ურთიერთობა უმარტივესია და ამას ქართულ სოციალებში შეამჩნევდით, იმიტომ რომ უცებ მომრავლდა ამ დიალოგების სკრინები. ძალიან მარტივია და თვითონ ChatGPT-ს შეგიძლიათ კითხოთ, რომ არ ვიცი, მაგალითად მე მაგ რაღაც ამაც აი დღის განმავლობაში მე ვაკეთებ აი ამ რაღაც საქმიანობით ვარ დაკავებული და მითხარი როგორ შემიძლია გამოვიყენო რა ტიპის პროდუქტები შემიძლია გამოვიყენო იმისთვის, რომ ეს საქმიანობა გავიადვილო. მაგალითად მინდა რაღაც ღონისძიების მოწყობა და არა მაქვს ფული რომ დიზაინერს ანუ პატარა ღონისძიების სკოლაში და ვთქვათ არ გვყავს დიზაინერი, მარტივად შეგეძლიათ რომ გააკეთებინოთ მარტივი დიზაინი, რომელსაც შემდეგ ვთქვათ კანვაში, რომელსაც შემდეგ გადააკეთებთ. ნუ არ ჭირდება ამას ტექნოლოგიური განათლება რეალურად არ ჭირდება, ეს არის ზუსტად ისე როგორც მე როცა ვიწყებდი, მე როცა უნივერსიტეტს ვამთავრებდი, ამ დროს იყო რომ კომპიუტერი და ინგლისური ვინც იცოდა ყველა იწყებდა სამსახურს და ახლა უკვე ისე არის რომ აი ესე უბრალოდ როგორც Word-ის გახსნა, ხო? დაახლოებით ასე გახდა ხელოვნური ინტელექტის გამოყენება. ხო, ფაქტობრივად ვეღარ დაიწყებ სამსახურს თუ კომპიუტერი და ინგლისური არ იცი ამ 21 საუკუნეში. თქვენი საყვარელი პლატფორმა რომელია? ყველაზე ხშირად რომელს იყენებთ ხოლმე? მე ვიყენებ ხოლმე Claude-ს უფრო ხშირად, იმიტომ რომ კოდის გასასწორებლად უფრო მჭირდება ხოლმე და უფრო კარგად ვიყენებ, მაგრამ ბევრ სხვადასხვა პლატფორმას ვიყენებ. ძალიან საინტერესო იყო ნანა. მადლობა. რა კონსპექტები შეიძლება რომ გავაკეთოთ აქედან ჩვენი საუბრიდან? პირველ რიგში ვისწავლოთ და ვასწავლოთ თვითგანათლება. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მეორე ის რომ ყოველდღე გავეცნოთ ამ ტექნოლოგიურ სიახლეებს და აღმოვაჩინოთ ის პროდუქტები, რომელიც ჩვენ ყველაზე კარგად დაგვეხმარება ჩვენ საქმიანობაში და მესამე არის ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი, მუდმივად ვიფიქროთ, როგორ შეიძლება ეს ახლად შეძენილი ცოდნა ირგვლივ გავავრცელოთ და გამოვიყენოთ საზოგადოების განვითარებისთვის. ნამდვილად.
უღრმესი მადლობა, ძალიან საინტერესო მადლობა. იყო. მე ყველაფერს დავაკონსპექტებ და აუცილებლად გაგზიარებთ. ნახვამდის.